საჯარო მოხელეების ინიციატივას რომ დაეფუძნებინათ საჯარო მოსამსახურეთა პროფესიული კავშირი კიდევ ერთხელ უარი ეთქვა საჯარო რეესტრის მხრიდან, როგორც საჯარო მოხელეები ამ ფაქტს აფასებენ, ისინი ფიქრობენ, რომ მსგავსი გადაწყვეტილება რეგისტრაციის გაუქმების შესახებ იყო სრულიად უსაფუძვლო, ვინაიდან ისინი განმარტავენ, რომ საჯარო რეესტრმა ამის მიზეზად განაცხადა იგივე სახელწოდება, რომელიც ჰქონდა სხვა იურიდიულ პირებს, თუმცა მიუხედავთ იმისა, რომ საჯარო მოხელეებმა წარადგინეს კანონის შესაბამისი დოკუმენტაცია, რომლის მიხედვითაც მათ ჰქონდათ თანხმობა და ჰქონდათ უფლება, რომ ჰქონოდათ მსგავსი სახელწოდება, საჯარო რეესტრმა მაინც უარი განუცხადა საინიციატივო ჯგუფს რეგისტრაციაზე. სწორედ ამიტომ საჯარო მოხელეები მიიჩნევენ, რომ მსგავსი მიზეზით უარის თქმა არის სრულიად უსაფუძვლო. ისინი მიიჩნევენ, რომ რეალურად სახელმწიფოს არ სურს საჯარო მოხელეების ხმის გაგება. ისინი ამბობენ, რომ აქ შესაძლოა იყოს შიშიც, ვინაიდან ამდენი საჯარო მოხელის გაერთიანება და ეს საერთო პროტესტის თქმა მანამდე არასდროს არ გაუგია სახელმწიფოს. შესაბამისად საჯარო მოხელეები ახლა ფიქრობენ, რომ მაინც ყველაფერს გააკეთებენ იმისათვის, რომ გადალახონ დაბრკოლებები, რომელსაც უქმნის სახელმწიფო და საბოლოოდ დაარეგისტრირონ ის საინიციატივო ჯგუფი, რომელიც შემდგომში საჯარო მოხელეებს გაუწევს დახმარებას ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით. ორგანიზაციის რეგისტრაციაზე ბოლო უარის საფუძვლად საჯარო რეესტრის მხრიდან დასახელდა პროფესიული კავშირის სახელწოდება, რომელიც უწყების განმარტებით სხვა იურიდიული პირების სახელწოდების მსგავს ტერმინებს შეიცავდა. საჯარო რეესტრის მიერ განსაზღვრული ხარვეზის აღმოფხვრის მიზნით საინიციატივო ჯგუფის ერთობლივი გადაწყვეტილებით უმნიშვნელოდ შეიცვალა პროფესიული კავშირის სახელი და 2025 წლის 12 ივნისს რეესტრში წარდგენილი იქნა კანონმდებლობით გათვალისწინებული ახალი სარეგისტრაციო დოკუმენტები. მივმართავთ საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელ პირებს და მოვუწოდებთ ჯეროვნად და კეთილსინდისიერად შეისწავლონ წარდგენილი დოკუმენტები და განაახლონ სარეგისტრაციო წარმოება. პროფესიული კავშირი იქნება პლატფორმა საჯარო მოხელეებისთვის სოლიდარობის, სამართლიანობის და მთავარი ნდობის სივრცის გაჩენის, რომელიც დღესდღეობით არ აქვთ ამ ადამიანებს. ჩვენი პროფესიული კავშირი არ იქნება პოლიტიზირებული, პირიქით ჩვენ დავიცავთ პოლიტიკურ ნეიტრალიტეტს. საჯარო მოხელეების, ყოფილი საჯარო მოხელეების და ამ კუთხით გაერთიანებული ორგანიზაციული კავშირის არსებობა ხელის შემშლელია გარკვეული პირებისათვის, რაც ძალიან სასიამოვნოა, იმიტომ რომ სწორედ ეს არის ჩვენი მიზანი, რომ ვიზრუნოთ საჯარო სექტორის გაჯანსაღებაზე, განვითარებაზე და ხელი შევუწყოთ იმ არსებულ საჯარო მოხელეებს, რომლებიც დღეს ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ასრულებენ, თუმცა დგანან ჩრდილში და მათი სახელი და გვარები არ ვიცით. დღეს სახელმწიფოს გაცხადებული პოლიტიკური კურსი და მიმართულება, რაც არის, რომ ქვეყანაში დაამყაროს დიქტატურა და ერთპიროვნული ერთპარტიული მმართველობა, ამაში შეეშლება ხელი და ამ მიზნით ცდილობს, რომ როგორღაც არ მოგცეს ეს რეგისტრაცია და რაღაცნაირად ხელოვნურად შეგვაფერხოს. თუმცა ჩვენ ბრიფინგზეც განვაცხადეთ, რომ ბრძოლას არ შევწყვეტ, რა თქმა უნდა. ყოფილი საჯარო მოხელეები ამბობენ იმას, რომ ისინი არ აპირებენ დანებებას, მათი თქმით სახელმწიფოს მხრიდან შექმნილ ბარიერებს გადალახავენ, გამოიყენებენ ყველა ბერკეტს, რომელიც მათ ხელთ არის არსებული და აუცილებლად გაუწევენ დახმარებას იმ ნებისმიერ მოქმედ თუ ყოფილ საჯარო მოხელეს, რომელსაც ახლა დახმარება ყველაზე მეტად ჭირდება. ეს იყო თეკლა დონაძე.